მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ ეთერს კვლავ ვუთმობ წინა საარჩევნო კამპანიას. დღეს გაგაცობთ ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ბორჯომის საარჩევნო ოლქში. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი ვაჟეჩიტაშვილი და ევროპული საქართველოდან ბატონი ზურაბ ჩილინკარაშვილი. მოგესალმებით, ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ვაჟა ჩიტაშვილი დაიბადა 1953 წლის 10 თებერვალს ახალციხის სოფელ ვალეში. დაამთავრა საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსკოვის მილიციის უმაღლესი სკოლა. 1989-1992 წლებში მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალციხის რაიგანყოფილების უბნის ინსპექტორად. 1992-1994 წლებში ამავე განყოფილებაში გამომძიებელი იყო. 1994-2004 წლებში კი საგამოძიებო განყოფილებას ხელმძღვანელობდა. 2004-2005 წლებში სამცხე-ჯავახეთის საოლქო პროკურატურაში პროკურორის მოადგილედ მუშაობდა. 2005-2008 წლებში პროკურატურაში გამოძიების საპროცესო ხელმძღვანელობის განყოფილების უფროსი იყო. 2008 წლის იანვრიდან ნოემბრამდე იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი. 2008 წლიდან სამცხე-ჯავახეთის საოლქო პროკურორი. 2012-16 წლებში იყო საქართველოს პარლამენტის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში იყო ევროპული საქართველოს მიერ წარდგენილი მერობის კანდიდატი ახალციხე. ზურაბ ჩილინგარაშვილი დაიბადა 1965 წლის 5 იანვარს ადიგენის სოფელ არალში. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო პოლიტექნიკური ინსტიტუტი საავტომობილო ტრანსპორტის ინჟინერ-მექანიკოსის კვალიფიკაციით. 1991-92 წლებში იყო ადიგენის მართველობის ადგილობრივი ორგანო განყოფილების გამგე. 1998-2006 წლებში შეპესე ტელერადიო კომპანია იმპერიას დირექტორი და გენერალური დირექტორი. 2006-2008 წლებში ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელი. 2008-2011 წლებში შემოსავლების სამსახურის ახალციხის რეგიონული ცენტრის უფროსი. 2011-2012 წლებში შემოსავლების სამსახურის უფროსის აპარატის რეგიონული კოორდინატორი. 2012-2016 წლებში იყო პარლამენტის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პროპორციულ სიაში 24 ნომრად. დავიწყოთ გადაცემამ იმით, რომ მინდა რომ მოკლე ისტორია შევახსენო მაყურებლებს და ჩვენს მსმენელებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა იქამდე, სანამ თქვენ აგეჩებდნენ მაჟორიტარ დეპუტატებს და გასახელებდნენ თქვენი პარტიები მაჟორიტარ დეპუტატ კანდიდატებად. ანუ პირველი რაც გახდა მედიისთვის, საზოგადოებისთვის ცნობილია, ეს იყო, რომ ნაციონალური მოძრაობა კანდიდატად აყენებდა ვანო მერაბიშვილს და ამას მხარს უჭერდა ევროპული საქართველოს. ამის გამო, ანუ ევროპულ საქართველოს არ ყავდა კანდიდატი, თუმცა 3 აგვისტოს მოულოდნელად შეიცვალა ვითარება. ვანო მერაბიშვილმა თქვა უარი იმაზე, რომ იქნებოდა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და გახდა საჭირო, რომ ნაციონალური მოძრაობისაც ყოლოდა დეპუტატი და ევროპულ საქართველოსაც. თავდაპირველად, ბატონო ვაჟა, თქვენ უარყავით, რომ არიყავით, არ მოიაზრებოდით მაჟორიტარად, თუმცა შემდეგ დაგვიდასტურეთ, რომ კი ბატონო იყავით. რატომ გადაწყვიტეთ ისევ დაბრუნება თქვენ პოლიტიკაში? რაღაცა პერიოდის განმავლობაში თქვენ ჩვენ გეუბნებოდით, რომ არც ერთ პარტიასთან არიყავით, არც ნაციონალურ მოძრაობასთან, არც ევროპულ საქართველოსთან. მიუხედავად იმისა, რომ 2017 წელს თქვენ იყავით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ევროპული საქართველოს მიერ წარდგენილი მერობის კანდიდატი, თუმცა 2012-16 წლებში იყავით ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან პარლამენტარი. დაბრუნდით ისევ ასე ვთქვათ პოლიტიკაში? არ ვიცი თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ წასული იყავით პოლიტიკიდან, არიყავით, ამბობდით რომ არც ერთ პარტიასთან არიყავით, ახლა მოგოვლით როგორც ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი, რატომ გადაწყვიტეთ დაბრუნება და როგორ ფიქრობთ, რატომ უნდა მოგცენ ადამიანებმა ხმა თქვენ? მოგესალმებით, მიესალმები თქვენი გაზეთის კითხვის მაყურებელს. ეს გადაწყვეტილება ერთ პიროვნებაზე, ხა ჩემზე არ არის დამოკიდებული, ეხლა ვინმე მოინდომოს, რომ კენჭი უნდა ვიხაროთ, და ეს არის გუნდური გადაწყვეტილება და გუნდმა მთლიანობაში მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ მე მეყარა კენჭი და მე დამთავრდი ამ შემოთავაზებას. მიუხედავად იმისა, რომ თავიდან უარყოფდით, რომ არიყო ეს ასე? ეხლა არიყო მაშინ საუბრები ჩემ კანდიდატურაზე, როცა დადგა უკვე. დაგიდასტურეთ, რომ კი ბატონო, მე ვიქნები კანდიდატი და ჰქონდათ მერყეობის პერიოდი, როცა ფიქრობდით, რომ არ გინდოდა თქვენ? არ არის ეს ჩემთვის პირველი არჩევნებში მონაწილეობა და რაღაცა შიშის და იმის გრძნობა პირიქით, მე დიდი პატივით და ღირსებაა, რომ ადამიანები გენდობიან კიდევ ერთხელ, რომ იყარო კენჭი და დავთანხმდი,
ყოველგვარი ყოყმანისა და ფიქრის გარეშე. Tunca oriyete şu meclisken kaç kuva bit hakla nasyonalları muzra obis kandidatı kat. Ano rad o muhta iserim tıkat. Şeyi çalıp. Pira dat me ekle me arvet sen dile ant ekle. Central obis. Eskap pira didam ki ne bulur. Çem me pira da çau toles. Sahili suplu bu partiz tamarç kebis miznit. Plan giden şete va. Ama tavisi danışnule ba amutura. Avrupa sakatuloşi. Rad vika vika kandidat ne de. Es da oburdun partiya saat vika. Kovaltus. Men abla tabla periyodirum mekara genci. Ubralot mindaru gitkrat kvelan ro itsode trakhte boda. Nu mashin chuen kvelan ertat Evropuli Sakartvelots da natsionaluri mozdraoba chevcherdit. Chevcherdit ubrosorat ert kandidaturaze. Vano Meravishvilze romelmats tsikhida gamosvlis shemde gadatsqvita ro mekara genci samtskhet javakhetis regionshi. Та qualam chavtolet ro adamian romel 7 tsilis ganmavlobashi tqvil ubralo tjda tsikheshi im adamians akhonda upleba chveni mkhar rogor tan upleba da tan rogor getkhrat autsilebloba iqo isa ro chven mistvis mkhari dagvecheri mag periodshi chveni partiis asro vtkvat lideri ak adgilze akhal tsikheshi makmebkhabulobashi iqo batoni vaja chitashvili და მე რა როდესაც ბატონმა ვანო მერაბიშვილმა უარი განაცხადა რომ ეყარა კენჭი და მე რა ეგრე რო თქვა თავიან თავისი გუნდით რა თქმა უნდა მეც ვიყავი ესე თქვა მოვიაზრებოდი ვანო მერაბიშვილის გუნდში მაგრამ პარტიაში რასაც ქვია ვიყავი ევროპულ საქართველოსში და დავრჩები ბოლომდე იმიტომ რომ მე ევროპული საქართველოს პარტიის დამფუძნებელი ვარ ვარ პოლიცაბჭოს წევრი, როგორც ბატონი ვაჟა, იგივე მე ზუსტად ნამდვილად ეგრე იყო. Და ახლა ბატონ ვაჟამ გადაწყვიტა, რომ ნაციონალურ მოძრაობაში დაბრუნებოდა უკან. თქვენ თქვით, რომ მანამდე ბატონი ვაჟა იყო ევროპული საქართველოს ლიდერი ახალციხეში. დიახ, დიახ. ასე იყო ბატონი ვაჟა. Ну лидеры ехла партии თავმჯდომარე გელადე მეტრაძე იყო და ეხლა ლიდერი თავმჯდომარე, ხო. Ну როგორც ბატონი ვაჟა არის იყო პოლიცაბჭოს წევრი ევროპული საქართველოს იმ პერიოდში. ხო, აქედან გამომდინარე, როცა ევროპული საქართველოს პოლიცაბჭოს წევრი ხარ, ესე იგი რეგიონალური ლიდერიც ახარ ჩვეულებრივად, იმიტომ რომ რაღაცა რეგიონი გევალება. Ну რაც, როდესაც ბატონი ვაჟამ გადაწყვიტა, რომ დაბრუნებულიყო ნაციონალურ მოძრაობაში, აქ და მთლიანად თელი პარტიის ესე რომ ვთქვათ, სათავე მთლიანად გაყვა მას ნაციონალურ მოძრაობაში ევროპული საქართველო დარჩა ყოველგვარი საყრდენის გარეშე ადგილობრივად. Ანუ ბატონი ვაჟა ძლიერი საყრდენი იყო თქვენთვის. ძლიერი საყრდენი იქიდან გამომდინარე, რომ მას როდესაც წავიდნენ პარტიაში აღარავინ აღარ იყო, ვინც იყვნენ, ყველა წაიყვანეს. თავისიანი ხუთესენი. ამიტომ მე მომიწია დაბრუნება აქედან გამომდინარე მთლიანად რეორგანიზაცია პარტიის და ახალი პარტიის შექმნა ევროპული საქართველოსი. Და აი ამ ხალხისთვის რომ მიმეცა ის მიზანი ის რომ ამიტომ მე გადავწყვიტე რომ მეყარა კენჭი. Ну დღეს უკვე ფაქტია რომ არავის ნაკლები პარტია ადგილობრივი იმის მიმართულებით აღარ არის ევროპული საქართველო და ძალიან კარგად მუშაობენ, რითვისაც მე დიდ მადლობას მოახსენებ იმ დაახლოებით 70-80 კაცს, რომელიც დღესდღეობით ჩვენ პარტიაში
პარტიაში არა, მეგონე, დაბი შტაბში მუშაობ. კი ბატონო, ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ ეს ორის პარტია, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო ერთმანეთისგან არაფრით განსხვავდება და ცოტა მორჩევლებში დაბნეულობაც არის ხოლმე, ვის შეიძლება მივცეთ ხმა. ბატონო ვაჟარო, როგორ ფიქრობთ, რა განსხვავება ამ ორ პარტიას შორის, როგორ უნდა განასხვავოს ამ მორჩეველმა, რატომ უნდა მოქცეს თქვენ ხმა და რატომ უნდა მისცეს თქვათ ევროპულ საქართველოს? რითი ამორჩევლის გადასაწყვეტია ახლა მე ახლა ოპოზიციის ოპოზიცია ნამდვილად ვერ ვიქნები რომ ახლა კარგი იქნებოდა სახელმწიფო პარტიიდან ყოფილიყო კანდიდატი და გაუწევდი ძალიან დიდი ბოდიში რადგანაც ახსენეთ მე მინდა ვთქვა რომ ძალიან ბევრჯერ ჰქონდა შეთავაზება ბოლო დღესაც შევთავაზეთ ქართულ ოცნებას გადაცემაში მონაწილეობაზე თუმცა ისინი ყოველთვის უარსგვეუბნებიან წინა კვირას დამთანხმდნენ რომ ამ პარასკევს იქნებოდნენ თუმცა გუში როდესაც ვრეკავდით არ უპასუხეს არის ძალიან დიდი ბოდიში რომ ჩაგეჭერეთ უბრალოდ დამავიწყდა გადაცემის დასაწყისში ამის ახალი და დაარჩენი ახლა რატომ უნდა დაუჭიროს ევროპულ საქართველოს და ნაციონალურ მოძრაობას ამორჩევლის გადასაწყვეტია და კონკრეტულად ახლა მე დადებით თუ არ ყოფით ცნობებზე კონკრეტული პარტიების და არც ერთ ოპოზიციურ პარტიაზე ვერ ვისაუბრებ. ახლა ყველა წარმატებას უსურვებ. განსხვავება თვითონ ამორჩეველი გაარჩევს არჩევნებზე და შედეგის მიხედვით მივიჯილებთ ვის უფრო მეტად ენდობა ამორჩეველი. არა ამორჩეველი, თქვენი ხედვა როგორია? რატომ აირჩიეთ მაგალითად თქვენ ნაციონალური მოძრაობა? რაღაცით ხო განასხვავებს ამას ევროპული საქართველოსგან? მე ნაციონალურ მოძრაობაში როცა ვიყავი და ევროპულ საქართველოსშიც ფაქტიურად მე ნაციონალური მოძრაობის წევრი ვიყავი და ფაქტიურად არანაირ ვერანაირ განსხვავებას ვერ ხედავდი მე პირადად ახლა კონკრეტულად რომ რაიმე წინააღმდეგობაში მოდიოდა ეს პარტიები ერთმანეთთან ორივეს ევრო ინტეგრაციის მიზნები თვითონ საშინაო და საგარეო პოლიტიკა მთლიანად თანხმდრაში იყო და ახლა კონკრეტული ლიდერების შორის რა იყო უთანხმოება თუ დაპირისპირება? ხო, რა ვიცი, ესეთი ისკი ბატონო, ამაზე ვერ ვისაუბრებ, თორე რაიმე მნიშვნელოვანი განსხვავებას მე ვერ ხედავ ვერაფერში. კი ბატონო, ბატონო, ზურაბთ, ყველას ფიქრობთ განსხვავებას ამ ორ პარტიას შორის? პირველი და ძირითადი განსხვავება ჩვენ ორ პარტიას შორის ის არის, რომ ნაციონალურ მოძრაობას მიაჩნია, რომ მას შეუძლია ერთმა პარტიამ შექმნას მთავრობა, დააკომპლექტოს მთავრობა, მოიგოს არჩევნები და ნუ კოალიციურ მთავრობას უფრო უარყოფენ, ვიდრე მხარს უჭერენ. ეს ბატონ ვაჟასგან განსხვავებით. ბატონ ვაჟა რა თქმა უნდა თანახმაა კოალიციური მთავრობის და მაგრამ თქმა ყველამ კარგად იცით, ბატონი სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, რასაც ითხოვს, რომ ჩვენ ერთ მოუგებთ ივანიშვილს, ჩვენ დაუსტუმრებთ ივანიშვილს, ივანიშვილს სასწავლებლად გავუშვებთ, ნუ ეგ ახლა ყველას გვინდა ივანიშვილის გასტუმრება და მეტახმები. ასეთი ასეთ განცხადებას ყველა ოპოზიციური პარტია მაგრამ უბრალოდ ჩვენ ვისრაფით, რომ საქართველოში აღარ იყოს ერთპიროვნული მართლობა და საქართველოში იყოს კოალიციური მთავრობა. იმიტომ რომ 30 წელია ვტრიალებთ ერთ და იმავე მოჯადოებულ წრეზე. 30 წელია ყავს ერთპიროვნული მართველი მოყოლებული 90 წლებიდან და დღევანდელ დღემდეც რომელიც ფაქტიურად არაფერზე საბოლოოდ პასუხს არ აგებს და პირველი პრეზიდენტი რომელიც ყველა ერთპიროვნულ მოუკალით ისევ ჩვენ ქართველებმა მეორე პრეზიდენტი რაც შეეხება ედვარდ შევარდნაძეს ბოლოს სიცოცხლის წლები თითქმის პატიმრობაში გაატარა მესამე ბატონი სააკაშვილი რომელიც დევნილობაში ატარებს თავის პერიოდს და ეხლა მეოთხე ივანიშვილი და ასე გავატრიალოთ ერთ წრეზე. ამიტომ ევროპული საქართველოს ერთ-ერთი მართალია მოთხოვნა ის არის რომ ერთხელ და სამუდამოდ დავამთავროთ ამ მოჯადოებულ წრეზე ტრიალი. არც აქ ჩვენი მოთხოვნაა ფაქტიურად რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში ქართულ ოცნებას არ შეუქმნით კოალიციას და არავითარ შემთხვევაში არ დავთანხმდებით მიხეილ სააკაშვილის პრემიერობას. აი ეს ორი ის ოღონდ განსხვავებულა უნდა ვიგრძნოთ. იქ ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან განწირულები ვართ რომ ვიყოთ ერთად, აი ესე როგორ ვთქვათ, იცი, აუცილებელი. ალიანს ნაციონალურ მოძრაობასთან? არა, მარტო ნაციონალურ მოძრაობაზე ყველა ოპოზიციური პარტია თუ არ გავერთიანდით, ყველა ოპოზიციური პარტია თუ არ დავთმეთ რაღაცა, ამიტომ იმიტომაც ვერ მივაღწევთ ვერაფერს. ამიტომ ევროპული საქართველო დღეს სხვა პარტიებისგან განსხვავებით
მიუხედავად იმისა, რომ დღეს ვერ გადახედა ევროპულ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე, ერთ-ერთი კი ალბათ ყველაზე ლიდერები დაკომპლექტებული გუნდია, ესე რომ ვთქვა და დღესვე შეიძლება 5-7 კაციდან არჩიო რომელიმე პრემიერ მინისტრობის კანდიდატად, მაგრამ ჩვენ ავდექით და შევდივართ გახსნილად მოსალაპარაკებლად ნებისმიერ პარტიასთან ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. ჩვენ არ გვყავს კანდიდატი პრემიერობის და როცა შევალთ და მოვილაპარაკებთ შეგრეთ, იქ გადაწყდება რა, როგორ და რისთვის. არ გყავთ პრემიერობის კანდიდატი, თუმცა არც მიხეილ სააკაშვილი გინდათ პრემიერად არ დაუჭერთ მხარს? ამ მიხეილ სააკაშვილის პრემიერობაზე არც მიხეილ სააკაშვილს დაუჭერთ და ნაციონალებთან ჩვენ ყველანაირად ვითანამშრომლებთ. იქ ძალიან მეორე ადამიანია, რომელიც საბოლოოდ და მე თუ მე თუ ვეკნება დრო ავხსნი, როგორ შეიძლება ეს ჩვენი კოალიციის შედგენა. კი ბატონო. გადავიდე წინასარჩევნო, კონკრეტულად წინასარჩევნო გეგმებზე. როგორია თქვენი სტრატეგია გამარჯვების შემთხვევაში და რას ფიქრობთ, რა არის პირველადი პრობლემები, რომლებიც თქვენს მაჟორიტარულ ოლქში უნდა მოგვარდეს? თქვენ ძალიან გამოცდილი ხართ ამ სფეროში, რამდენიმე წელი იყავით პარლამენტში და ანუ ამარტივი იქნება. პირველ რიგში თავისუფლება უნდა მიანიჭო ყველგან ყველას. პირველ რიგში პოლიტიკა უნდა გაიყვანო ნებისმიერი უწყებიდან, დაწესებულებიდან, სამინისტროებიდან, ადგილზე თვითმართველობებიდან, ყველაფერია პოლიტიზირებული. რას გულისხმობს პოლიტიკის გაყვანაში? ყველაფერია წინასაარჩევნო პერიოდი რო ავიღოთ ახლა, ყველაფერია პოლიტიზირებული. იგივე მეორდება, როგორც 2016 წელს იყო ესეთი დაშინება ამორჩევლის, ეგრეთ წოდებული შავი სიებით, დაშინება სამსახურიდან დათხოვნით, სოციალური შეწყვეტით და სხვადასხვა. 2012-ში არ იყო მსგავსი სიტუაცია ბატონოში? 2012-ში წიყრეთით თქვენ? ნუ ზუსტად არის ის, რომ როცა დრო გადის, ხო, რაღაცა პროგრესი უნდა განიცადო და დემოკრატიულ პრინციპებს უნდა შეუერთდე და ანუ აღიარეთ 12-ში იყო, 16-ში იყო და ასე გასაგებია. არა, არ ყოფილა, შეიძლება არ ყოფილა. არა, 12-ში შეიძლება იყოს, 2003-ში უნდა შეიძლება ყოფილიყო, 1990-ში უბრალოდ წინ მივიწევ. კი ბატონო, უბრალოდ განვითარე. ესეთი ტიპის მიდგომა მართლა არ ყოფილა. მე შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი ადამიანებს ძალიან ცუდ დღეში აყენებენ, ყველგან და ყველაფერში. სადაც არ უნდა წახვიდე, ისეთი მდგომარეობაა, რომ შეშინებულები რომ ელაპარაკებიან, აკეთიკეთი ხედებიან ადამიანები, რომ არავინ აინახოს და რა და ასეთი მიდგომა. და ამის შემდეგ უკვე ყველაფერი მოხდება, ყველა ქვეყნის განვითარება უკვე ადვილია, როცა პოლიტიკა არ ერევა არც ბიზნესში, არც სკოლაში. ეხლა სკოლა საგანმანათლებლო დაწესებულება და პირდაპირ ეხლა მასწავლებლებზე არის პირდაპირ დაწვალა, ზეწვალა. 2016-ში ერთმა მამაცმა ქალბატონმა სია, რომელზეც აღნიშნული იყო ეგრეთ წოდებული შავი სია, დირექტორს გამოსტაცა ხელიდან და გადმოცა მე. ეს სია მე მქონდა დიდი ხანი ტელევიზიითაც გავაჟღერე, მაგრამ არავინ არ დაინტერესდა, რომ ეს არის ჩვეულებრივი სიხსამაზე დანაშაული, რომ მოსულიყვნენ დაეკითხათ ის მასწავლებელი ჩემს მიერ. მე ჩემთან წარმოადგენილი დოკუმენტი ამოიღოთ და დაეწყოთ გამოძიება და არავის არ აინტერესებს და ესეთ იმით მიმდინარეობს ადამიანებზე ზემოქმედება წინასაარჩევნო და შემდგომ პერიოდშიც. ეხლა რა, უბრალოდ თუ რაღაცა მოგინდა, ჯერ კითხულობენ ვინ არის ვის მხარდამჭერია და მერე ხდება ამაზე უკვე ფიქრი, რომ დაუჭიროთ ამას ხარი თუ არა. ეს ბიზნესის კუთხით იქნება თუ სამსახურში დასაქმებას და ყველაფერს და ყველაფერს. აი ეს ამ სიტუაციიდან უნდა განთავისუფლდეს პირველი ასასპირდები ადამიანებს, იქნება თანასწორობა და პოლიტიკა გადაინაცვლებს სადღაც ძალიან შორს. და ჩვენ არ გავარჩეთ პირადად ადამიანებს თავისი პოლიტიკური შეხედულებით. აი მას პირდები და დანარჩენი ახლა ეკონომიკა დიდი გამოცდილება აქვს ნაზიურ მოძრაობას და ეკონომიკაზე შემდეგი კითხვა იქნება, თქვენი სტრატეგია როგორია ბატონო? რა არის პირველადი პრობლემა, რაც დგას თქვენს მაჟორიტარულ ოლქში? ხვდებით ამ მრჩეველს და გეცოდნებით. რა თქმა უნდა, ჩვენს მაჟორიტარულ ოლქში პირველადი პრობლემა ეს არის, რა თქმა უნდა, დასაქმება, უსაქმე და რა თქმა უმშევრობა, რა თქმა უნდა ნეპოტიზმი პირველ მეორე რიგში და რა თქმა უნდა კორუფცია. და რაში გამოიხატება, რა შეიძლება გაკეთდეს, რაში გამოიხატება მე შემდგომში ვეტყვი. პირველივე 100 დღეში აუცილებელია ყველა სახელმწიფო დაწესებულებებში, სადაც ახლა გაბერილი შტატებია და შექმნილია 10-ობით IP და CP
სადაც ხალხი ტყუილი აზის, აი მაგალითად წეგან უთხარით აჟას რომ მუშაობდა თქვათ გამგებლად, იგივე მეც მუშაობდა. მაშინ თუ ჩვენ პერიოდში ახალციხეში მუშაობდა სიტყვაზე ვაუ 70 კაცი, დღეს მუშაობს 270. და განარამე საკეთებენ, არაფერს არ აკეთებენ, არჩევნებიდან არჩევნებამდე ინახავენ ამ ხალხს. და აი ეს ხალხი ზიან, მიდიან, მოდიან აი ეს ყოვილა და მეორე არჩევნების პერიოდში იწყება ამ ხალხის გამოყენება. გამოყენება რა ვთქვი? ხო იჯიქი 4 წელი ტყუილა. ეხლა მოვიდა შენი დრო. შენ უნდა მოიყვანო 50 კაცი. შენ უნდა მოიყვანო 20 კაცი სია. ან მოგვიტანო პასპორტები, ან სიები. აი ამ ხალხი არის აი ამაზე ამით დაკავებული და აი ასე მარტო გამგეობებში, სიპებში, აიპებში, სამინისტროებში დაახლოებით იმდენი ადამიანია დასაქმებული, რომ მათი განთავისუფლებით არ ვიცი, აი თუ გინდა მარტო ერთს გეტყვით, რა 2019 წელს სიპებმა და აიპებმა საქართველოს ბიუჯეტს 9 მილიარდზე მეტი ზარალი მიაყენეს. მილიარდზე, 9 მილიარდზე მეტი ზარალი. აი ეს ხალხი საბოლოოდ უნდა ჩამოშორდნენ, ტექნოკრატიული თარობები უნდა გახდეს, რომლებიც სპეციალისტები ვინც არიან დღეს, იმისინი უნდა დარჩნენ. მაგრამ მიკედლებულები, თავიანთი დეიდაშვილები, მამიდაშვილები, ბიძაშვილები, თანაპარტიელები, პარტიული აქტივისტები, რომლებიც ყავთ დღეს დასაქმებულები, ისინი აუცილებლად უნდა განთავისუფლდნენ და ერთხელ და სამუდამოდ სახელმწიფო სტრუქტურებმა თავი უნდა დაანებონ სამუშაო ადგილების შექმნას. ეს მაგათი საქმე არ არის. კი ბატონო. წეღან თქვენ სახსენეთ, თქვენც და ბატონი ვაჟაც იყავით 2012-16 წლებში პარლამენტარები, მაჟორიტარი დეპუტატები, თქვენ ადიგენიდან იყავით, თქვენ ახალციხიდან. მაინტერესებს, რისი გაკეთება შეწელით ამ პერიოდში? რა იყო ესეთი ხელშესახები, რომელიც თქვენ მოსახლეობას უნდა ახსოვდეს და ამის გამო მაინც უნდა გაგიხსენონ და ამის გამო მაინც უნდა მოგცენ, თქვათ. კი ბატონო. შემძლია გავიხსენო აი მაღალმთიანი სტატუსის მინიჭება ცალკეულ სოფლებზე. პირველ ეტაპზე, როცა პირველი მოსმენით წარმოდგენილი იქნა კანონპროექტი, იქ ეწერა მაღალმთიანი დასახლების სტატუსი მინიჭება დასახლებებს, რომლებიც მდებარეობს 1500 მეტრზე და ზემოთ. და ამის შემდეგ მთავრობა წყვეტს იმ დასახლებებს, რომლებსაც გარკვეულ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. იქ არის ინფრასტრუქტურის განვითარება, დემოგრაფიული მდგომარეობა და ასე შემდეგ. და შენიშვნა იყო გარდა სამხრეთ საქართველოს დასახლებული პუნქტების. პირდაპირ. ასე შენიშვნა. იყო, შენიშვნა მაქვს, პირველი მოსმენაც მაქვს, მეორეც, მესამეც და რომ ცნობდა ამ კითხვას დამისვად, აუცილებლად წამოიღებდი და ჩვენ მე ბატონი და არიელი ბატონი ზურა ჩავერიეთ ამ საქმეში, რომ ეს დამატეს შენიშვნა გარდა სამხრეთ საქართველოს ამოსულიყო აქეთან და ამის შემდეგ მოხდა მთლიან საქართველოზე გავრცელება ამ კანონის და 1000-დან 1500-მდეც, რომელიც სოფლების აკმაყოფილებდა კრიტერიუმებს, მიიღეს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი და ამ ძველი პროექტით, პირველი მოსმენით, ფაქტიურად ახალციხეში მიიღებდა მხოლოდ და მხოლოდ ერთი სოფელი, ეს არის ანი, რომელიც მდებარეობს 1501 მეტრზე, თუ არ ვცდები, და დანარჩენი ვერც ერთი სოფელი. და ეხლა და 5 სოფელი ადიგენში. და ეხლა დათვალეთ, თითქმის კი არა, 80% სოფლებისა მაღალმთიანი დასახლების სტატუსით სარგებლობს. თუმცა აქაც კიდე ხარვეზია, მოხდა რაღაც უფრო კურიოზული დამოკიდებულება მთავრობის, არსებობს სოფელი, რომელიც მდებარეობს უფრო დაბლა და აქვს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი და მაღალმდებარე სოფელს არ აქვს. არა ერთი ახალციხეში და ადიგენშიც არის თორწები ასეთი ორაზის შემთხვევა. მე მაგას მოგიყვებით, აი ეს რა არალი სოფელი გადის მაღალმთიანში და რომელიც თქვენი სოფელია. დიახ, და უდე არ გადიოდა. რა თქმა უნდა დღეს უდეც გადის, მაგრამ მაშინ ესეთი რაღაცა მიიღეს. მე ტელევიზია მყავდა მაშინ დელი რუსთავი ორი მოყვანილი და ვაჩვენე რომ აი არალში ადიხარ დახვედი ბოლოში და მე გრძელდება უდე. ესე იგი ეს თვალითაც შეიძლება კაცმა ყოველგვარი GPS-სა და იმის გარეშე დაინახოს, რომ უდე არალზე მაღლა. მაგრამ მე მოიგონეს, რომ იქ რო ჩავედი და ეს გადაღებული, რომ რატომღაც
ჩათვალეს, რომ დემოგრაფიული პრობლემები არალში უფრო მეტია, თქვათ, ვიდრე ეს ყოველთვის კრიტერიუმი დემოგრაფიული კრიტერიუმი დია ვიდრე უდეში. მე ეს რომ დავამტკიცებთ, რომ უდეში ორი სკოლა იყო და იქაც დემოგრაფიული პრობლემები უფრო მეტად იგრძნობა ვიდრე არალში, მე გადავიდნენ მიწის ნაკლებობაზე, რომ არალში არის 75 მიასედი შევსება. Ერე აღმოჩნდა რომ უდეში საერთოდ 55 მიასედია და საბოლოოდ გადაწყდა რომ უდესაც მინიჭებოდა და რატო არალი და რატო უდე არა მაგას გეტყვით იმიტომ რომ მე გავრცელეს ჯორები რომ ეს დეპუტატი სოფელია და იზრუნა თავის სოფელზე და ის ლანო მირაბიშვილის სოფელი იყო და ამიტომ დაისაჯა ნუ მაგ საბოლოოდ მაინც მივაღწევთ რომ უდეც არალიც ყველა უბრალოდ დარჩენილია რამდენიმე სოფელი, რომელიც ნამდვილად მაღლა დგას უდეზეც, არალზეც, როგორიც არის თქვა, სმადები, ენთელი, იქეთ და ამდენ რაღაცა ერთი ხუთი სოფელია დარჩენილი, რომელიც არ გაიყვანეს, აი არაფრის დიდებით არ გაიყვანეს მაღალმთიან ზონაში. მერე კიდე ესეთი შემოიღეს იქ საბოლოოდ, რომ რატომღაც თუ მაღალმთიან ზონაში გინდა გასვლა და რაღაც შეღავათების მიღება, თუ იქ დაიბადე, იქვე უნდა მუშაობდე. სხვაგან მოცხოვრობდე. ხო, თუ სხვაგან ცხოვრობ, ან თუ სხვაგან მუშაობ, ესე როგორ წარმოგიდგენიათ ახლა, თქვათ, მოხეში კაცი ცხოვრობდა და თან მოხეში მუშაობდეს, რა. შეიცვალა ეს კრიტერიუმი შეიძლება. არა, მე რა ახლა იცით რა არის, თვითონ პენსიონერებს უბრალოდ ვი სოციალური დახმარება ვისაც აქვს, იმას იმისთვის შეიცვალა და იმან თქვათ 30 ლარი თუ რაღაცით მეტი პენსია აქვს, თუ არა დანარჩენი. კი ბატონო, კი ბატონო. ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე უნდა გკითხოთ. ახლა პანდემიის შემდეგ რთულია ხო ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში. თქვენი პროგრამების, ორივე პროგრამების მნიშვნელოვანი ნაწილი უჭირავს ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. რა წერია თქვენს პროგრამულ პრიორიტეტებში? როგორ შეიძლება აი ეს ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება? როგორ ფიქრობთ, როგორ აპირებთ? აკაც თავისუფლებით დაიწყები საუბარს, ბიზნესს უნდა მიეცეს თავისუფლება. ახლა საჯარო სამსახური არ არის ეს დაწესებულება, სადაც ადამიანებმა სამსახური უნდა იშონ და საქმე არსებობს გარკვეული რაღაცა კონტინენტი და საშტატო ერთეულები, სადაც შეიძლება იმუშაონ ადამიანებმა, მაგრამ რაღაც განუსაზღვრელი რაოდენობით ეს ვერ მოხერხდება და ამიტომაც ძირითადად სამუშაო ადგილები უნდა უზრუნველყოს ბიზნესმა. ბიზნესს უნდა მიეცეს თავისუფლება, ბიზნესი უნდა იყოს გამარტივებული, ადამიანებს არ უნდა უხდებოდეთ თვეობით და წლებით ცალკეული ცნობების, ნებართვების და დოკუმენტაციის შეკრება. შეგროვების არაერთი მაგალითი ვიცი აქვს, შეიძლება საათობი კი არა, ეს დაგჭირდეს, რომ ადამიანები წლები დადიან და უარყოფითი პასუხი რომ მიიღონ, უარყოფითი ან სახელმწიფო დაწესებული, ამაზეც დიდი მიღწევად მიაჩნიათ, რომ უთხან უარი. უარი უთხრა, რომ არა, თქვენ ამის ნებართვას არ გაძლევთ. ასეთი მდგომარეობა. ამიტომაც ბიზნესი ფაქტიურად მკვდარია, სამუშაო ადგილები მცირდება, არ იქნება არაფერი, უცხოური ინვესტიცია საერთოდ შემოდის საქართველოში, რომ ხედავენ ამას, ხელს უშლის ეს გაზრდილი კრიმინალი და თვითონ საშინაო და საგარეო პოლიტიკა არ იძლევა იმის მოლოდინს, რომ ეს ხელისუფლება შეძლებს რაღაც სიტუაცია გამოასწოროს. ამიტომაც არის ახლა ვინმე წარმოიდგენდა, რომ თქვათ, სადღაც 2012 წელს რო გეთქვა, დოლარის კურსი ასე მდგომარეობაში იქნებოდა ლართა, ხო ვერანაირ წარმოიდგენდა. ვინმეს რო წარმოიდგენდა, მაშინ რაღაც ფინანსურ მაგინაციებს ჩაერთვებოდა და გარკვეულ წარმატებასაც მიაღწევდა, არავინ არ იცოდა და ესეთი შედეგი დადგა და ახლა ეს ურთხავს მოქალაქეების და ეკონომიკაზე, თვითონ ოჯახზე შემოსავალზე და მდგომარეობაზე. თვითონ ჩვენი პარტიის ნაციონალური მოძრაობის აი გამოცდილება მაძლევს თამამად იმის თქმის საშუალებას, რომ კრიზისიდან გამოვიყვანთ ქვეყანას და თვითონ მოქალაქეს. მე შემხვდა ერთი უკრაინელი მოქალაქე იყო და ესეთი კითხვა დამისვა. აი თქვენ როდის იგრძენითო, როცა ვარდების რევოლუციის შემდგომ პერიოდში რავადაში იგრძენით, რომ რაღაცა გამოსწორება დაეწყო ქვეყანასო. რამდენ წელიწადში? მე უთხარი სადღაც მაქსიმუმ 1 წელიწადში 6 თვეში უკვე დაიწყო მართლა გამოსწორება. ეხლა კრიმინალი უკვე კრიმინალმა უკან დაიხია, აქეთ რაღაც ის ენერგო კრიზისი კი დაძლეული იქნა, უკვე ხელფასებიც უკვე მიიღეს, პენსიების
pensiyonlarıma miyirdi. Sıkatış orası mimzidöyle oraya da otuzlandı. Sadece o samsakurşu muşağı bara üstü sarıyor. İmi doğru, helpas cevirti yarı yok da. Meyoritet, ratçık otuzla, uzatıları yok. Sadece o samsakur hepsi, imez sarazılığında arabi sarçırdı bu da da. Ez dasak mı var, ogur tasetti de, motkhunuyla bak, adam yani biz gavuçtad. Zustad, çöne heli suplu biz, moslu şemdek. Ami tomat, maa kimis molodin iro, maksimum çöne. Hodam, slumar matkoru, çöne o sani celi gavi da, otkı da araperi şedegi yararı, arapes verkhe da otor agatsa. İse visi yer ogur çıxo, Ukraynaş. Magram, çöne tan, ekstöşi da, erzteli zaçı, kargo ultilat, şehit sola, gola peritora, didi, ravici, spero, დადებით ხარეზე გადაიხარა და ანუ ფიქრობთ რომ გამოცდილება არსებობს ამაში და შეგიძლიათ რომ გამოაცდილოთ. კი, რა თქმა უნდა და კი ბატონო. აა მე თქვენი ხედვა როგორია ეკონომიკის გამოჯობისას და კავშირებით? და რა მინდა გითხრათ, იცით? აი, ოცნების მოსვლის შემდეგ მარტო 2016 2019 წლებში დაიკარგა 45000 სამუშაო ადგილი. ამ კოვიდის შემდეგ კიდე უკვე ეკონომიკის მინისტრმა ბევრმა თავრობის წევრმა აღიარა რომ კიდე დამატებით 100000 ადგილი. როგორ დაიკარგა? სამუშაო ადგილი აღარ არის. დაიკარგა რა, დაიხურა ბიზნესი, ბევრმა შეამცირა, აღარაფერი აღარ მუშაობს. დაიკარგა მაგას ნიშნი. თუმცა სიპები შეიქმნა და აიპები შეიქმნა რაღაცა განაცემი. აი ეს ხوارამ მინდა გითხრათ, ისინი არაფერს არ ქმნიან. Biznesi çöğün ritüs günde, imiz tüs kuvara ro adamiyani muşa obdez da rayeme doğulat sarkmidez. İmiz tüs günde ro adamiyani tan muşa obdez, tan şemosa valsik ebdez da sakhem tüpöz tüs rakal doğulat tişekmez. Doğru. Ege dit surbele bir, amdeniz günde evdeni şeyle bak bu uzabino trombolemiz ziyan kabinet emşi, araper sarak etemen, da iğeben şemosa valsik. Ruası atas adam yazmıydı, bu köye paktı. Orada sigari biz varız, mermat soruyoruz. Milyonma adam yanıma datova sakartılı sazgırı. Evet, rokoşeli var mısın? Hayır, az sey, var, namlıyla takar şey izle var. Amitom hap, Evropul sakartılız, gegma. Evet. Gardam tehi çünlebe biz gegma da, rast şimdi gomari olsa, ez gardam tehi çünlebe. Bir var, rik şey, hau çilebeliye. Şemcirdes gada sahadebi. Am gada sahadebi, როგორც საშემოსავლო, ასევე DGG, ასევე მოგების gada sahadebi და რაც თავარია აქციზი. Აქციზის შემცირება მოგცემ საშუალებას, რომ ყველა პროდუქტებზე, წამლებზე აქციზი როგორც კი თქვა შემცირდება საწვავზე, ყველაფერი გაიაფდება შედარებით 25% бенზინი. Gayaptıba, gayaptıba, prodüktebi, gayaptıba, tamlebi, uzda kutu prosedi, daha kolaymış meselam. Şem cire buluy, kada sakadebi, mokpsems, misems, cire de saçmalı biznes, kaparto odes. Roşem cire de, bayız kada sakadebi de, sakim cire, bu arca yıkıbiz, ez kada sakadebi, darçe var, atkıma onda, halş, biznes. Ma, şesazını bulu, ipkine bak, kaparto odes, kaparto odes, kaparto odes, işte, şu prometi adam yani daha sakmış. Hayse. Mere, გრძელდება ეს შემცირებული გადასახადები საზღვარგარეთის ინვესტორებს მიცემს სტიმულს რომ საქართველოში დაამანდონ თავიანთი თანხები. Ის დაბანდებული თანხები და ის დაბანდებული ინვესტიციები კიდევ დამატებით მოგცემ სამუშაო ადგილებს. Იმიტომ რომ შემოვლენ. Mere, მე წეღამ თქვი რომ შევამციროთ ის გაბერილი შტატები რომელიც წეღამ თქვენ მითხართ იქო დასაქმდა ეს ხალხი. Აი ესენი უნდა გა Şemcirdes ki ya, bevradınızı gavukumdes, esipebi da ipebi, magram iyis, megeumnevi, spesyalistevi, romlevi didikhaniya, muşavbe, romlevi kargatitsiya, izinimle darçne. Da imati şemcirevi, tvincam saministrovevşi, gamgeovevşi, sipevşi, aipevşi, romlevi tkuylariyan, or milyardlarzı zazugav sakhetsipo. Ami çöğün şevzilevd ercerada pirveli ve az, ercerada da pirveli ve az dışı kava ormamud, robot pensiya, ise sosyalur dağmareba da ise devnilemiz gandı dağmareba, 10 milyar larat. Lius ama sevada biznesi darçenili tanha. Şemdgomi punkti rariz, rom adgilovriyu, tütmartolovebi, İkunen namdülla tütmartoluma rasat kıya. Anında yukne damoki de buli centralu kheles probaz. Yakinak da decentralizasyon onda muhtes. Est kuen punkçi şedi, gegmaşi şedi. Gegmaşi şedi, ratkın şediz.
Decentralizasiya როცა მოხდება, რას ვამობ? ეხლა ჩვენი რეგიონი ბორჯომი, ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ნუ ადიგენი ვთქვათ ჩავთვალოთ აბასთუბანიც აქ. და რა გამოდის? ასეთი ტურისტული ინფრასტრუქტურა, აი როგორ კიდე მის ხონე რეგიონში, როგორ შეიძლება ადამიანი იყოს დაუშვათ ღარიბი ან მშიერი? აი ეს თანხები, რომელიც ამ სასტუმროებიდან, ამ ტურისტული ბიზნესიდან მიდის ცენტრალურ ბიუჯეტში, 80% და რაღაც 20% რჩება ადგილზე, უნდა შეტრიალდეს, 20% უნდა წაიღოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ და ადგილზე დარჩეს 80%. და ბოლო, რაც მე მინდა გითხრათ, მთლიანად ყველანაირი რაც სახელმწიფოს ეკუთვნის, ტყეა ეს, მინდორია, სახნავსათესია, შენობა ნაგებობებია, რომელზეც სახელმწიფო კრუხივით აზის, უნდა გადაეცეს კერძო საკუთრებაში ყველას. ტყეები, მინდვრები იქვე ახლო მდებარე სოფლებს, ეს შენობა ნაგებობები ბიზნეს, რომლებიც სწრაფად ჩაერთვება ბიზნესში, დაიწყებს ტრიალს მასთან ერთად და მოგცემს შესაბამისად მოგებას. კი ბატონო. ძალიან ცოტა გრჩება დრო და ბოლო კითხვა მინდა რომ დაგისვა, ჩვენი გადაცემა სომხურ ენაზეც ითარგმნება და მათთვისაც რომ იყოს საინტერესო და ცოტა გასაგებიც, მინდა რომ ეთნიკური უმცირესობების შესახებ გკითხოთ. არ ვიცი რამდენად არის თქვენს პრიორიტეტებში გაწერილი ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის შესახებ. რაიმე ბატონო მაჟა, როგორ ხედავთ მათ ინტეგრაციას, იმიტომ რომ თქვენს საარჩევნო ოლქში, მაჟორიტარულ ოლქში არიან ხო ადამიანები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, როგორია თქვენი ხედვა მათი ინტეგრაციის შესახებ? Ну, ჩვენ ფიქრობთ ჩვენთან ახალციხეში და საერთოდ სამცხეში ეთნიკური უმცირესობა არ არის სათანადოდ ინტეგრირებული. ფაქტიურად ეს ადამიანები ძალიან ნაკლები დოზით არიან დასაქმებულები საჯარო სამსახურებში. ახალციხის მაგალითზე ვიტყვი, ერთი თუ ორი ადამიანი მუშაობს მთლიანად, მაშინ როდესაც ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს გააჩნიათ შესაბამისი კვალიფიკაციაც, განათლებაც, კომპეტენციაც, რომ დაიკავონ ესა თუ ის თანამდებობა. და ასეთი მიდგომა ხელისუფლების არ არის მოგებიანი, თვითონ სახელმწიფოსათვის ეს ადამიანები თავს გაუცხოებულად თვლიან და ფიქრობ, რომ ეს ადამიანები აქტიურად უნდა ჩაერთვნენ საქართველოს, ნუ ქვეყნის მართველობაში და საერთოდ ადგილობრივ თვითმმართველობაში და ყველგან. ნუ მათი უფლებები ჩემი გამარჯვების შემთხვევაში აუცილებლად დაცული იქნება და ამას აუცილებლად მიაქცე ყურადღებას. ჩართვისთვის საჭირდებათ ბატონო ვაჟა? ასე ხომ არ არის, ანუ ვერ ერთვე, რატო ვერ ერთვებიან? Ну, ხელისუფლება ამ ადამიანებს იყენებს მარტო არჩევნებისათვის და იცის, რომ იქიდან ძალიან ბევრი ხმები უნდა მიიღოს, იგივე დაშინებით, მოტყუებით ამ ადამიანებს უფრო ადვილად ატყუებს ალბათ, რომ იქიდან მეტი ხმები მოაქვს ხოლმე, თუმცა ეს მიდგომაც უკვე შეუცვალა და 2016 წელს სხვა შედეგი დადგა. რატო თვლის ხელისუფლება, რატომ არ არის ხო ინტეგრირებული, მაგას მეკითხებით? რატომ ვერ ხდება მაგათი ინტეგრირება? ამდენ წელია მიდის ხო ამაზე ლაპარაკი? მუშაობა უნდა ფაქტიურად, როცა ცხადდება კონკურსები, უნდა მე მქონდა ესეთი მაგალითები, რომ პირადად დავდიოდი და ესეთ ახალგაზრდებს ვეძებდი და სხვადასხვა სამსახურებში რეკომენდაციას უწევდი და ვინც აკმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს და არაერთი ადამიანი იყო მუშაობდა. შეიცვალა სიტუაცია, ესენ ზოგი დაითხოვეს, ზოგი გაათავისუფლეს სამსახურებიდან, აგერ შუშანიანი, გეორგ შუშანიანი მუშაობდა, ერთ-ერთი სამსახურის ხელმძღვანელი იყო, როგორც კი შეიცვალა ხელისუფლება, ეგრევე გაათავისუფლეს პოლიტიკური მოტივით. ეს ხო პოლიტიკური ნიშანი და არა ის, რომ რაღაც კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებდა? ვერა, არანაირად, არა. პოლიტიკური ნიშანი, ყველგან ისე მიდივართ ისე პოლიტიკური ნიშნით ადამიანების შევიწროებაზე. და ეს გათავისუფლება ამ პოლიტიკისაგან ხო ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს და ყველაფერი იქნება კარგად. ინტეგრაციო ეთნიკური უმცირესობებისთვის ხო? კი ბატონო, თქვენი ხედვა როგორია ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციაზე? მე მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით უკვე ჩემთან შტაბში დაახლოებით მუშაობს 15-მდე სომეხი ეროვნების ადამიანი. და სულ რაღაც ამ თვენახევრის განმავლობაში, რაც ისინი ჩვენთან ერთად მუშაობენ, ხოხდა ძალიან ისეთ ინტეგრირება. მართლა გეუბნებით რა, იმას კი არ ვიცი, აი ეს ნამდვილი ინტეგრირება, რომელიცაც ყველა ერთ რაღაცაზე არიან, როგორ ერთმანეთზე ორიენტირებული. მე ერთი რამე მინდა ვთქვა ჯერ ერთი, რომ მთავრობას აქ სომეხი მოსახლეობის
მიხედვით აი ეგულება ბეღელი რომ როგორმე აიღოს ხმები. იგივე თქვა ბატონმა. ხო ხო ეს იგივე და მე გეტყვით რომ ბევრ ყველა წინა მთავრობასაც ესეთი ის ქონდა. მიუხედავად იმის ერთეულების მცდელობისა რომ ეს არ მომხდარიყო, მაინც გვინდოდა თუ არ გვინდოდა მაინც მივდიოდი. ჩვენ პერიოდში ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა ახალ ქალაქში US ვაპირებდით და მე ვამობ 2012 წლამდე. აგერ ამხელა რკინიგზის შენებლობა მიდიოდა, რომელიც გაჩერდა, სადაც დასაქმებული იქნებოდნენ როგორც ქართველები, ისე სომხები, ისე აზერბაიჯანელები, იმიტომ რომ ეს გზა ესე მოდიოდა. მაგრამ შეჩერდა ეს პროექტი, გაჩერებულია, გაყინულია და აღარავინ აღარაფერს აიყვანს. და კიდევ ერთი მინდა რომ მიმართო ამ ჩვენ მეგობრებს, ჩვენ თანამემამულეებს ხლა მედის ძალიან დიდი სისხლის ზღვა, ანუ ეხლა რაღაც ცოტა პერიოდი გაჩერდა აზერბაიჯანსა და ჩვენ ორ მოძმეს ერშორის. ძალიან ცუდია ამით манипуლირება, როდესაც ადამიანები ირჩევიან იმის გამო, რომ თქვათ ერთი ამორჩეველი მეტი ყავს ვიდრე მეორეს, ან იმის გამო, რომ თქვათ გაეროს გადაწყვეტილებით ის იმას ეკუთვნის, ან იმას არ ეკუთვნის. მე არ ვამბობ, არც რევიზიას უკეთებ გაეროს გადაწყვეტილებას, მაგრამ როდესაც იქ ადგილობრივ ჩვენ მაცხოვრებლებს ყავთ ძმები, დები, ბიძაშვილები, ან რძლები და ამ დროს შენ რაღაცა პრეტენზიას უყენებ იმაზე, რომ თურმე ეს იმას ეკუთვნის და ეს ამას არ ეკუთვნის, ძალიან თხო ყველას, ჯერ დამთავრდეს სისხლის ზღვა. ეს ინტეგრაციას უშლის ხელს, ფიქრობ. რა თქმა უნდა, როდესაც ვის ვიღაცის იმედიაკ ან რაღაცის იმედიაკ და ამ დროს ვინმე ისეთ განცხადებებს აკეთებს, რომელიც მიუღებელი ან ერთის ან მეორეს მიერ, მერე ხდება გაუცხოება. უკვე ინტეგრაცია კი არა, უფრო გაუცხოება. ამიტომ მე ვამბობ, რომ ჯერ დამთავრდეს ეს სისხლის ზღვა. როდესაც ქვემეხები ქუხან იქ პოლიტიკა დუმს, აქედან გამომდინარე, როცა დავადუმებთ ქვემეხებს და პოლიტიკოსები დაჯდებიან მინსკის ფორმატი იქნება თუ რა ვიცი სხვა ფორმატზე და დაიწყებენ იქ მოლაპარაკებას, იქ გადაწყვიტონ რომელი ვისი და რესია და ამ ხალხს ნუ ემართლებიან, იმიტომ რომ ამათ თქვენც ჩემს ყველაც რო ვიყოთ ამ მდგომარეობაში, როცა ვიცი რომ ჩემი მეგობარი ან ჩემი ძმა ან ჩემი ბიძაშვილი სადმე ომობს ან სისხლი იღურება იქ. კი ბატონო. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ორივე ეს უსამძიმრებ აი ამ დანაკარგს რომ გასაკეთებ. მადლობა ბატონო, ზურაბ, უნდა დავასრულოთ გადაცემა, უბრალოდ მარტო ერთი პატარა შენში უბრალოდ ერთი კითხვა უნდა დავუსვა ბატონო ვაჟას, იმიტომ რომ თქვენ წეგან ახსენეთ, რომ პარლამენტში მოსვლის შემდეგ შესაძლებელია თქვენ კოალიცია შექმნათ ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიასთან იმისთვის, რომ ჩამოიშოროთ მართველი ძალა და ასე შემდეგ, და თქვენ ახსენეთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას იგივე არ უნდა, თუმცა ბატონი ვაჟას პირადი პოზიცია განსხვავებული, თქვენი პარტია რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით, არამედ რომ დაგვრჩეს ესე პასუხგაუცემელი ეს კითხვა, ალიანს თუ ფიქრობთ? Ну ეს დასაზრახი არ არის, რომ ცალკე პოლიტიკურ პარტიას ჰქონდეს ამბიცია იმისა, რომ თვითონ უნდა დააკმაყოფილოს ის და კომპლექტოს მთავრობა და უმრავლესობით უნდა მოვიდეს მთავრობაში და გამარჯვებას მიაღწიოს. ეს არ არის დასაზრახი. მაგრამ ეხლა თუ დღის ეს რიში დადგა კოალიციის შექმნის აუცილებლობა, ჩვენ აუცილებლად ყველა ოპოზიციურ პარტიასთან ვითანამშრომლებთ, გარდა პროგრესული პარტიებისა, და კოალიციაზეც უარს არ ვიტყვით. ეხლა თუ ითქვა ჩვენი პარტიის მხრიდან, რომ ჩვენ ვაპირებთ გამარჯვებას აბსოლუტური უმრავლესობით ამარჩევნებში, ეს ჩვეულებრივ წინასაარჩევნო კამპანიად და ჩვეულებრივ ამბიციად მიმაჩნია, რომლისკენაც უნდა მიხვდეთ და წინასაარჩევნო ტრიუკი არა, არა, ტრიუკი არ არის, ჩვეულებრივ ჩვენ მაგ ამბიცია, მე მაქვს ამბიცია, მაგალითად მე პირადად როგორც კანდიდატს მაქვს ამბიცია, რომ პირველივე ტურში დამაჯერებლად გავიმარჯო. ეს არ არის დასაზრახი, იგივე თქვენი ვიტომ მონაწილეობთ რომ გაიმარჯოთ ორივე კანდიდატი. რა თქმა ასეთი ის იგივე პარტიას თლიანად აქვს ის ამბიცია, რომ პირველივე ტურში აბსოლუტური უმრავლესობით გაიმარჯოს და აღარ ქონდეს, თქვა ეს რა ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას დაამშვენებს და არ საწყენს ნაციონალურ მოძრაობას. ეს არ არის დასაზრახი ჩემთვის. აუცილებელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კოალიციური მთავრობა. კი ბატონო. ჩემთვის სულ ერთია, არ არის ვინ გარჩება, ბიძინა რომ უნდა წავიდეს მაგას ორივე ხელზე, მაგრამ თუ კიდევ ერთ მართველობა, ერთ პარტიულობა იქნება,
ეს საქართველოს დაღუპავს საბოლოო და ამიტომ არის აუცილებელი კოალიციური მთავრობა. Ну, თუმცა მე ვეთანხმები ბატონაშას, ყველას უნდა კონდეს თავისი ამბიცია, ოღონდ ამბიცია რაღაც დონეზე, რაღაც პარკში. არ უნდა დაგუპოს ამბიცია. Არა, და ხო, მაგინდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მოგზანებისთვის, ჩვენ სმენელს და მაყურებელს დავამშვიდობები. გეტყვით რომ სტუდიაში ყავდა ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატონი ვაჟაჩიტაშვილი და ევროპული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატონი ზურაბ ჩილინგარაშვილი. გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.